შედეგშიც აისახა და სამწუხაროდ არც არაფერი არ გვიკვირს. გავიდა ეს პასი, ხორხელი ერთიერზე ყავს მიცველი. აი ძაგანია შემდეგ დარტყმამდე თუ მიდგა და გაიტანა ძაგანიამ ერთი ბურთი. ყოჩაღ. ანუ ორივე თამაში მაინც გაუტანეთ მალმიოს, თბილისშიც ერთი გოლი და აგერ აქაც ერთი ბურთი. კარგი დარტყმა გამოუვიდა ძაგანიას და ზუსტად 3-1. კუთხეში გაუშვა ბურთი იბერიას ფორვარდმა. ამირან ძაგანია 23 წლის შემტევი საქართველოს ჩემპიონის. იაგუა პირდაპირ საჯარიმოში გაუშვა ბურთი, დააყენა იქ კორპუსი სწორედ ძაგანიამ. გავიდა და მე მგონი ბურთი არც მიუღია, ან ჩვენ გამოგვშა. ხო, აი ეს ერთი ორჯერ მარჯვენა ფლანგზეა, ხო? ყოჩაღ ძაგანია წინ მიიწევს. ჯგერენაია გრძელი გადაცემა წინ. იქ ტაბატაძე თამაშობს, იური ტაბატაძე, შემდეგ და ძაგანია ცენტრ-ფორვარდის პოზიციაზე და ის იყო სხვა შორის წინა ეპიზოდში ჯგერენაია. ჯარიმა არც იქით, არც აქეთ, არც აქ არის ჯარიმა. ეს უნდა იყოს. ეს ყვითელი ბარათია. შეცვლაზე შემოსული ფეხბურთელი მეორე ბრძოლა მოედნის ცენტრთან ახლოს, ჩვენ გამოვდივართ გამარჯვებულები, ძაგანია მარჯვნივ კაცს. ბოლინი. ოდნავ უკან გადაცემა ბერგი, წამოეპარა ხორხელი და წაართვა მოწინააღმდეგე. ექვსი ფეხბურთელია მეტოქის ჩვენ საჯარიმოში. ნახე მარტო როგორ ისევ ტრიგერ ლარსენი. აუტია, აუტი.